რუბრიკის დაუსვის შეკითხვა ხელისუფლების პარკებში ჩვენმა კორესპონდენტმა სიუჟეტი სოფელ მელეკედორიდან მოამზადა. ადგილობრივები უსიამოვნო პრობლემას გურული იუმორით უმკლავდებიან. სოფელ მელეკედორის ცენტრი უცხო თვალისთვის მართლაც მძიმე სანახავია, მაგრამ იავარქმნილ და დანგრეულ ტერიტორიებზე საუბრისას მელეკედურელები ჩვეულ იუმორს იშველიებენ და მას ხიროსიმას და ნაგასაკს ადარებენ. ჩვენი სოფელი ნაგასაკივითა. ნაგასაკი. ხიროსიმა და ნაგასაკი უკან გონია. ისია. ცენტრში მოგამეერე დიგინე. Sonra geyer, tiki tkome de kart. Şeke adam, tiki orumaz da mene mihtemit çetri. Mihtemit roma rariz. Da rakhteme sopelik. İlgü de vatimi sarım pikir oben sakma od bevri problemi ağıt sakit xısmayınç global urat ud gebiyan. Ta amba bendro meleke duriz gazı çiri aru gürt. Surat ikom tel sakart oluşu iki viya. Rumeli sopeli ro ardes rume problemi arakus. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აქაურებმა გამოკვეთეს გამრიცხველიანების საკითხი იყო. იუმორი აქაც არ ღალატობს და ელექტროენერგიის გათიშვას მერცხლებსაც აბრალებენ. ერთხა ქარი მეიქროლებს და სინათლე გაქრომა გამქრალია. რაგინდა მეტი არავინ არ კითხულობს ამბავს საერთოდ. ქარი რომ ამოარდება, აი რომ არ ვარგათ, თვითონ სადენები არ ვარგა და გაწყდება და ამის გამო თუ არა. ყურადღებას არ აქცევენ მეთქი, მაგას ვერ ვიტყვი. კიდეც აღადგინენ, კიდეც ყველაფერი, მაგრამ აი სადენებია თვითონ გვარგისი და არაფრად არ ვარგა და ამის გამოა თუ გვიჭის და არ გვაქვს შუქ. ახლა კიდე მერცხლები რომ მოფინდებიან, ბევრად ძიან და შდო ხაზებს და ვაჟი წყდება. პრობლემებად დასახელებენ გაზიფიკაციის არქონას, უმშევრობას და უგზოობას. შეხედე ჯერ გზაში თუ გაია. გზა არა, მისასვლელი არა, არაფერი არა. რა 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 გინდა? ორგანოა გაყვანილი გაზი და ჩვენ ვარ დარჩენილი. ანუ ირკლევ კი, დავზურში გაყვანილია აგერი წურუგიძის ქუჩაში და სოფელ მახარაძე მოსაგირალი და ჩვენ ვარ. აგორებრა უმუშევრობა თუ რამე შეიძლება მაგას. ანუ ბევრი დაუსახლებელია რა. სოფელში მიწუმეტეს ხო რა. დელი ახალგაზრდობა კი ახლა მე 58 წლის ვარ, მაგრამ პენსია მე არ მაგ და არაფერი და ოჯახი მე და მეუღლება შვილები გათხოვილია. ჩვენს ხომ გვინდა რაღაც საარსებო წყარო. რათე ჩაიყო და ეგ ის უკვე გაველურებულია და აღარა აგვია. რა ჩვენი мама და მარჩენალიყო ჩაი სკულტურა ნადგურდება და მესამედზე მეტი აჭრილია თუ ადარჩენილი ბარდეკლალათა არავინ არ ახალგაზრდებს არ უნდა მოხუცებულებ თანდათან მიდის და რჩება ახალგაზრდები თუ რამე პატარა ორი სიტყვა და წასულია ქალაქში ან თბილისში ან ვაჭრობენ და მეტი არა მუშე საქართველოსა და ველეგედურში იქნება მუშა ხოლგან მუშია ახალგაზრდა ისე ვიცი პენსიიდან რაც ხადა მისი სოფლის მეურნეობა და ერთმანეთი გაყავს ხალხს უბრალოდ. იმას არ ექნება მეორე მისცემს, არ ექნება იმონსებს და მეცმისცემს ხალხს და ასე გაგვაქვს თავი. მელეკედურში მდებარეობს ეგრეთ წოდებული ხაშიის ტერიტორია, რომელიც 40 ჰექტარია და 260 კომლის საყანე ფართობად ითვლება. ტერიტორიაზე, რომელიც დაჭაობებულია, მაცხოვრებლები სადრენაჟე არხის გაყვანას ითხოვენ. ხაშიას გვაქვს 40 ჰექტარი ფართობი, რომელიც არის დაჭაობებული. თხოულოს წელი სოფელი. თხოულოს რომელი იმის სადრენაჟო არხის გაკეთებას. წელი სოფელი. 260 კომლი არის და დარჩენილია უკან. წყალში დეიცესობა ყანა და მეყვანება, წყალია სწორ და ვგარიში და გვინდა რომ რამოდენიმე ათა ერთი 20000 მეტრი უგამე იყოს იმ სადრენაჟო არხის გასაკეთებლად. ყველაზე საინტერესო რაც მელეკედურში თვალში მოხვდა, სოფლის განვითარების პროგრამაში აქაურების ინფორმირებულობა იყო. ეს კი სოფლებში მეტის მეტად იშვიათია. ახალ ეკრება იყო, ერთი გამოყვენ 25000 ლარი. ხო და სამჯერ ვიყავ ეკრებაზე, რაში მეიხმარა რომ არიციან 25000 ლარი. და ბოლო-ბოლო იქნება ხიდი როა იქიდან ცენტრამდე დააწებენ ეგერ-აგერ ასფალტი ახლა. ადავს რომ დამთავრდა 25000 ლარი. გამოვიდა 25000 მენეჯი მოვიდა და ზაი გააკეთეს, აგე ეკლესიაში მოგობეს და რაც რაც იყო გააკეთა სოფელში რაც რასაც უთავდა ის 25000 მეტი ის გააკეთა სოფელში. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებლობები მცირეა, ადგილობრივების განსაკუთრებულ ღირსებად აქტიურობა შეიძლება ჩაითვალოს. ინტერესით ეკიდებიან სოფელში წამოწყებულ ნებისმიერ საქმეს. ეს კი საკმაოდ მნიშვნელოვანია.